მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's BK. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დღეს მორიგი მიმების ეპიზოდი იქნება და არხზე გვაქვს სიახლე, ჩემო კარგებო. უტკბილესი, უგემრიელესი და უმაგრესი კომპანია დაგვიკავშირდა და შემოგვთავაზა არხზე პარტნიორობა. და როგორც ხედავთ, დღეს ასევე დღეიდან ჩვენი სპონსორი იქნება კომპანია სანდომი და კერძოდ გვექნება ხოლმე სანდომის ვაფლები. რადგან ვაფლები ძალიან მიყვარს. ეს არის სასტავ ევროპული სტანდარტებით დამზადებული, ტკბილეული, დამზადებულია საქართველოში, რა თქმა უნდა. აქ მაქვს მე შავი ვაფლი შოკოლადით და თეთრი ვაფლი კაკაოთი. არის კიდე ბევრი სხვადასხვა გემო, რომელსაც აუცილებლად დავაგემოვნებთ. უგემრიელესი ვაფლებია, 100%-იანი რეკომენდაცია. სანდომის კომპანიას ეხლა introduction-ი და რაღაც გაცნობა არ უნდა, იმიტომ რომ ყველა მიცით, პოპულარული ბრენდია და ჩვენთანაც თანამშრომლობენ უკვე. სანდომის ტკბიულებს და ამ კონკრეტულ ვაფლებსაც შეიძენთ კარფურის ორი ნაბიჯის უნივერსამის და ფრესკოს ფილიალებში, ასევე მათ სოც მედიას დავტოვებთ აღწერაში. ახლა კი დავიწყოთ გემრიელი მიმების ეპიზოდი, მელოდება ძალიან გემრიელი ვაფლები აქვთ მართლა. ქართველი იუთუბერები ამაზონის ტყეში. მაგრად ამევასა სოსოს და გიგის ვიდეო ტოპი იყო. ბოლოს უკვე აღარ აინტერესებდათ სასტავს იმენა, ისეკმენენ გველები და მე პროსტა მე უიმიკბინაო, ეგეთი რეაქცია იყო. რას ლაპარაკობ გველი რომ მომეკაროს, შეიძლება გავგიჟდე. მომეკაროს, არ მომეკაროს ზედმეტია. ერთი 20 მეტრაში რომ დავინახო, შეიძლება გავიქცე იქიდან. საღოლ ბიჭებს, დასაფასებელია. ძველი მიმები იქნება ცოტა, აქედან მოვუყვები ქვემოდან ზემოთ და მერე დასადასტურებლებსაც ვნახავთ. უი ხო, თქვენ იცით რომ ჩვენ სანდომის გათამაშებას ჩავატარებთ. TikTok გათამაშება გვექნება ედიტების დეტალებს სავარაუდოდ შუა თვეში გაიგებთ და გამარჯვებული თვის ბოლოს გამოვლინდება. სანდომისგან ბევრ ტკბილეულს მიიღებთ და მე გადმოგცემთ რა თქმა უნდა პირადად გამარჯვებულს. დეტალები მალე გეცოდინებათ, ასე რომ დაელოდეთ არხზე დარჩით ბოლომდე. იმედია დღეს კარგი მიმები გვექნება. თუ არ გვექნება, მოვალ და თქვენს სოფელს გავანადგურებ. რა იტაჩი, რის იტაჩი? ყველა სლენდერა გემოქრებოდათ. მაგრამ როგორც ჩანს, კარგი მიმები იყო და სოფლები გადარჩა. იმედია დღეს კარგი მიმები გვექნება. ოპა! მოვალ და თქვენს სოფელს გავანადგურებ. ოპა! პეინი! Nice PNG. Accept pain. No pain. Almighty push! კაი იყო. მომეწონა. და ეს საუნდი გრძელდებოდა ვიდეოს ბოლომდე. 700 მილიარდი მიმქულა. რა იო? რა ჰქვია შავკანიანების სასაფლაოსო? არ მევასებით, აი საერთოდ არ ვინ დაადასტურა ეს? ვინ და რომელმა დაადასტურეთ? დღე მესამე. გარდაცვლილები ფეხზე დგებიან. კახეთის სიმღერა ძალიან მიყვარს. ნუ მიბანძებთ. ესენი დაშორდნენ, მერე ერთად არიან და მერე ისევ დაშორდნენ? ანუ ორჯერ დაშორდნენ? არ ვიცი. ქეთი ადამიანებს ხოლმე თვალყურს გამაგიჭრა. სულ მაგის ვიდეოებს უყურებს და აინტერესებს. ქეთი ეგიდუნაშვილი უკვე ჩემი დაქალია იმენა, სახლში სულ მაგის ხმა ისმის. მაბა მოხვალ! ძაღლი მოკვდა. გავთხოვდი ორსულად ვარ, ნამცხვარი გამოვაცხე. შოკოლადის ნამცხვარია. და წლის მამის ჯილდო გადაეცემა. ერთი კაცი მინდა და ვსო, რაზე? გეი გახდი, რა თქვი ბიჭო, დათო არ თემუზე. აა. როცა გვიან მოდის მესიჯი. ჰარი პოტერის მიმები მევასები, იმედია კარგი იქნება. პროფესორ სნეიპს როცა უთხარი, რომ ჯოხი არ გემორჩილება. არასოდეს დაგემორჩილება. მე მოკალი სნეიპი. მაგრამ ჯოხი სნეიპს არასდროს ეკუთვნოდა. ჩემთან ფეიერვერკებს ისვრიან. ვინმეს დამტყეა? გილოცავთ. სანდომი გინდათ? არა? გაქვთ უკვე? მენიერი. იქნებ იგი სხვისი ერთგული იყო. კარგი, რატომ? დაწყებული საქმე დავამთავროთ. მაგარი მომენტი იყო. არა, აუ ვიცოდი რომ მაგას გააკეთებდნენ, აღარ უყურებ ბოლომდე. აუ რა კაი მომენტი გააფუჭეს. არ მევასებით. ჩემი ჰარი პოტერი. ო, ჩემო ძმაო. არა და მაგარი გოლი გამოვიდოდა მაგისგან. როდესაც საჭმელი გაიმზადე, კომპიუტერთან დაჯექი და უკვე 10 წუთია ვიდეო ვერ იპოვე და საჭმელი შეიჭამა ბოლომდე. საშინელი მომენტი! დედა შეხედე ვარ კეთილში ვართ. არ შეხედო გურამ, შეიკავე თავი სანამ გავეცლებით შვილო. დედა ბრატ ბიჭებს ფული გვჭირდება სისხლით ჩაგვიბარე. აა რატო არ ძველდება ეს მიმი? ოჰ, მიშა ექიმი გამოცხადდა, მაგრამ რაღაცა ისეთ სიტყვის ხო ვიცი. ალაჰუ აკბარ. არ ვიცი. საღოლ, ძმაო, პიკი იყო ეს ვიდეო. როცა იმ ერთ დაბალ მეგობარს შენი შარვალი ათხოვე. კიდე კაი ანონიმურად დადე, თორე ბანი დაგედებოდა ამ ჯგუფში. როცა ღმერთს თხოვე ოჯახისთვის ფინანსური პრობლემები მოგეშორებინა. მე არა ვარ იმედია ხო ფინანსური პრობლემა ოჯახისთვის. კეთი! ფინანსური პრობლემა ვარ. გარყვნილი კაცის აზროვნებას კატასტროფაც ვერ აშინებსო. აი დედა მოუვა. Godzilla. What? <laughs> Damn! შანსი არ არის ბიჭო. არა, ვერაფერს ვიტყვი ეხლა რაც ქონდა, ქონდა. შოთა გარგამელაშვილი. არა, კაი მიმებს აძრობთ ხოლმე კვარტალში ერთხელ შოთაზე. რო დინდელი ვიდეოა და ჟოპელში ვზივართ. ვილი. აჰა. ვილი დვალიშ. ვილი დვალიშ. დვალიშ დვალიშ. ვილი ვილი ვილი. ნაის, კაია, მომწონს. კოპირაიტ მუსიკაა მგონი. Volkswagen. Das Auto. ლიმიტერს არ ახუნებდა და სხვას რას ელოდით? პიოვი ჩემი კლასი, როცა 6 ან 7 გაიგო. რა არის ეს 6 7-ი კაცო? TikTok-ზე ვნახე ტრენდი და ანუ აზრზე არა ვარ რა ხდება, ანუ ვაფშე აზრზე რაღაცა ტროლია, ხო? აუ, ქართული ვერსია გააკეთეს? მკრე თუ ლასტოსე? ლასტოსე, ლასტოსე. ლასტოსე თუ პუმბა? ლასტოსე. პუმბა. ქანდი კინვინი თუ ლასტოსე? ლასტოსე. დოლჩე ბანანა თუ ლასტოსე? დოლჩე ბანანა. დოლჩე ბანანა თუ მალესი კაკა? ბალენსი კაკა. ნუ გეცინებათ ბიჭო, მეც მეცინება მერე. რა თქმა უნდა. ბალენსი კაკა. ბალენსი კაკა. კაკა თუ გოჩი? ბალენსი კაკა. ბალენსი კაკა თუ ადადა? აუ ფუ. ბოდიში ბალენსი კაკასა და ადადა. ადადა. ადადა თუ ბიუნალან? ადადა, ადადა. ბიუნალან თუ სუპერმენ? სუპერმენ. სუპერმე? არა, ადადა, ადადა, ადადა. ადადა, გაიმარჯვა ადადა. ხო, ადადა. სასწაული იყო. ოჰო. რა თქმა უნდა, რა მაგრა ღერძავს ძმაო ერთჯერად სუპებს. გენაცვალე ჯიგარში. შეგერგოს ძმა. თან რა ვიდეოებს უყურებს? აა, პროგრამირების გაკვეთილია? ადარდა ეხლა ეს პროგრამირება. პროგრამირების ლექციაა თუ რამეს აკეთებენ, არ ვიცი, ვერ ვხვდები. უტრუსიკოდ ქალი გარბის უკან მისდევს კოსტა, ტრაკზე ხელიც ვერ მოკიდა, ზღვის ნაპირზე მოსტა. ფუი ფუი უზრდელობები, ფუი ფუი. პიოვი საში პიოვი საშიშ თამაშში ჯამპსქეარი იყო. და სლენდერა. What the fuck? რა იყო ბიჭო ეს? PNG მიმები! მანახეთ. უნდა ჩავუჯდე ამას. არ იქა. რატო? კონტექსტი მინდა. პოლიცია გაიჩნდა. სულ ვიც ხარ? რატო ჩხუბობს ეს კაცი გამაგებინეთ? გამარჯობა. გამარჯობა. გიგიმარჯობთ. რა ქვია? გურანდა. რას წარმოგვიდგენ? გურანდა. გურანდა. რას სიმღერებ? გურანდა. საიდან ხარ? გურანდა. კარგი ყავ, არ გამეცა თავიდან. სცოდნია. ბრავო! აა ხო არ მოეწონათ და ეხლა ყველას აგინებს უყურეთ. ვიცი რა. სულ ყველაზე ვიც ხარ? დახსხილავ თქვენ. ოკეი. იდეალურია. სალამი ბექა, მე გიორგი ვარ. თუ გახსოვარ ბოდიში რომ იგარიკროლე და აღარ. აა ხო, სა მახსოვს. აუ გიო! გიო! კიდევ ერთ შანსს მოგცემ, ერთხელაც შეგიძლია მომიხადო ბოდიში რიკროლის გარეშე. აბა ვნახოთ რას იზავ. ახლა ჯერჯერობით არ გპატიობ. წერილი გინდა თუ სიხარული? სიხარული, რომელ თვალში? იმენა დედ ჯოუქია. ნაის. კარგია, კარგია. შენი საბურავები გიყურებს თუ როგორ ყიდულობ ახალ iPhone 17-ს თან Pro-ს? ცოტა ხნის წინ შევცვალე ჩემი საბურავები, ასე რომ ჩემი საბურავები მასე არ მიყურებენ და მაქვს Galaxy S24 Ultra iPhone 17 Pro, არა კვახი კიდე მომინდომეს აქ. სახის ძვალს გადაუღუნავს მაგ თქვენ 17 Pro-ს Max თუ რაც არის ეს ტელეფონი. გამოდი ნებისმიერი. გამოხდით ახლა iPhone 17-ის ფენბოიებო. მე ვარ Samsung-ის fanboy, всё. Bro flexing the OG skin-ო. ვის უნდა 10,000 და Toyota Corolla? შენ? მაშინ დარეგისტრირდი კურსი. ვაიმე დედა. ცუდები ხართ საშინელებაა ხალხო, არ შეიძლება ეს უკვე მართლა არ შეიძლება. OG skin. <laughs> და რა სიფათი მიიღო. ახ, რასისტული მიმები, როგორც ყოველთვის. დედაჩემი დედობისას და დედაჩემი როცა ბებია გახდა. მასზეა ხალხო. მართლა მასზეა. სრულიად რადიკალურად განსხვავებული ადამიანები არიან დედაჩემი ეხლა და დედაჩემი მაშინ. Thunderball. ზღაპოს ფრაზები Mage Arena-დან, ვისაც არ ეგონათ რა ნახეთ, ძალიან ღადაობა ვიდეოა, უყურე თუ ეჭველი. ოპა, შოთა გაეზრო. ო, ამას შეხედე. ზღაპოს შოთას ვარჯიში რო დაეწყო 3 წლის წინ, კი რო გაეგრძელებინა 3 წლის წინ, ასეთ ტანზე იქნებოდა. ტიპი არის მაღალი, სიმპათიური და ეს ღა აკლია. ვსო, ეხა არის გაჩხენკული გამხდარი. Audi A4 B7. AI-ია ხო ეს? ხელოვნური ინტელექტია კიდევ კაი, თორე ამას ვიპოვიდი, ვისა აქვს ეს მანქანა და წავართმევდი. <laughs> ვინმემ გამიკეთეთ ეგ მოდელი, უნდა ჩამოვკიდო. კედელზე ესე მივაწებებ ბორბლებით. <laughs> მიყვარს ასეთი მიმები, მომწონს, კარგია. საყვარელო, სასეირნოდ წამიყვანე სადმე. აქ რატო წამიყვანე? ღადაობ, ხალხი კვდება აქ რომ მოხვდეს. <laughs> ეპიკ IQ 7 მილიონი. ეს შეიძლებოდა ჩვენ ყოფილიყავით, მაგრამ შენ გინებას ვერ იტან. <laughs> კიდევ ერთი მშვენიერი ფანარტი ხალხო. სიმპლისტური, მინიმალისტური და მომწონს. ბრავო. ღადაობ? <laughs> რატო გავს ასე ძალიან? ინსპირაცია უჭველი ეს იყო. აუ ღადაობ? Bro save the cake. წუთში გადაარჩინა. <laughs> Nice. აუ მეტრომენის ეს TikTok-ი ყველგან არის აბსოლუტურად და ძალიან მომწონს. მაგარი არის. <laughs> მაგარი ტრენდია. მეღადავებით მაინც ეს რა იყო რა დავინახე ეს. მოკლედ, კითხვა. რომდინდელი ფოტოა? ატეხილი ვარ და მოგწერე. პრობლემა ხომ არ არის? არა ძმა გეშლება, მე მალი არი ვარ. კაი, მაუგლი. ატეხილი ვარ და მოგწერე, პრობლემა ხომ არ არის? მამა, 7 წელია არ მინახიხარ, როგორ ხარ მენატრები? ხო არ ღადაობ ეს რა არის? ძალიან დიდი ვიდეოა. მომეწონა, კარგი იყო დასაწყისი. შუაში და ბოლოს რა ხდება არ ვიცი. ეს არ განიხილება. არ განიხილება. ნუ აკეთებთ ესეთ მიმებს, ბანს დამადებენ. დაგინახე ეში არასწორო. მაგრამ არ შემეშინდება, იმიტომ რომ მე ვარ მამაკაცი, მამაკაცური ბურთები გვაქვს ჩვენ და დიახ, გვაქვს, ყველა ასე გვაქვს, ვინც ვთამაშობთ ჰორორ თამაშებს. ოპა, ზღაპოს ზღაპო! როდის იყიდე მარშრუტკა, როდის იყიდე? თან ფორდის. აღარ მოსწონს ხო თავისი პრიუსი? I am hungry. I am angry. I am Name is Optimus Prime. რატო? რატო? ნორმალ დეინ ვარ კეთილიო. ღადაობ, ვის გამოექცა? ჩემი Every masterpiece აუ რა გამხდარი ვარ აქ ჩემი კაი. Has a cheap copy. <laughs> Okay. <laughs> აგერ მახარე მიიღე. <laughs> აუ ეს რა სად აძრობთ ბიჭო, მე აღარ მახსოვს ეს ფოტოები საერთოდ ვისა ვის უდევს, ვინ ჩამიშვა? ბებია ჩემს უდევს, დედა ჩემს უდევს, არ ვიცი. მე და შოთა ვართ ბოტანიკურ ბაღში, ჩემი ძმა. ხედავთ, ერთ დროს ჩემ ძმაზე მაღალი ვყოფილვარ. აი, if. What? არ ვიცი ნანახი მაქვს თუ არა, მაგრამ ბექა შამქვრალი შვილი. და ნათობიშვილი ხო ასე ხარ, თეთრკანიანი ვარ, ნათობიშვილი და შავკანიანი შამქვრალი შვილი. ოკეი, გავატარეთ. ბოდიში ვისაც ყურსასმენები არ გეკეთათ, ჩემი ბრალი არა. ვიდეო იყო ასეთი. არა უშავს, ვისაც ტაფა მოხვდათ, ჩემი ბრალი არ არის, უკაცრავად. და ესეც ასე ჩემო ტკბილო ხალხო. გავავიდით მიმების ამ ეპიზოდის ბოლოშიც, ვინც ბოლომდე დარჩით საღოლ მაგრები ხართ. დიდი მადლობა ასევე სანდომის ვაფლებს, რომ გემრიელად ჩაგვატარებინა ეს ვიდეო. დიდი მადლობა რომ მოყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და. Peace.